ძირითადად სკოლაში ვიკრიბებით ბავშვები და იქ ვხატავთ ხოლმე. ძალიან მიყვარს ხატვა და ჩემი ჰობია კიდეც. მიყვარს პეიზაჟების ხატვა. ჩვენ რადგანაც მაღალ მთიანეთში ვცხოვრობთ, არ გვაქვს იმის საშუალება მსგავსი პროექტები რომ მოვიპოვოთ და აი ამ პროექტის გამარჯვების შემდეგ ჩაერთო ჩვენი სკოლა ხელოვნებაში და უფრო ბევრი მოსწავლის ნიჭის გამოვლინდა. ხელოვნების კლუბში უშუალოდ პროექტი გათვლილი იყო მე-9, მე-10, მე-11 კლასის ბავშვებისათვის, თუმცა კლუბმა ისე კარგად იმუშავა და იმდენი მსურველი გამოჩნდა, რომ თუ შევძლებთ, რა თქმა უნდა, თუ გვექნება საშუალება იმისა, რომ ბავშვებმა იმუშაონ, გვინდა მომავალში დაწყებითი კლასის ბავშვებიც გავაერთიანოთ. ძალიან დიდი როლი ითამაშა ხელოვნების კლუბის შექმნაში ჩვენი სკოლის ხელოვნების მასწავლებელმა, პროფესიონალმა მხატვარმა და ძალიან დიდი შრომა ჩადო და აქვს ჩადებული წლების განმავლობაში, რომ ჩვენი სკოლის ბავშვები მართლაც გამორჩეულები არიან. მოსწონთ, გემოვნება აქვთ, თავარი ეს არის და განსაკუთრებით მინდა აღნიშნო, რამოდენიმე ბავშვი ყავს შეზღუდული შესაძლებლობების, აი ეს ბავშვები ძალიან ჩართული არიან და უნდათ რომ იმას, რასაც ვერ ამბობენ, გადმოსცენ ნახატით. ჩვენ საკერავი მანქანაც გვიყიდეს, დრო ძალიან ცოტა იყო და უბრალოდ ვერ შევძელით მისი გამოყენება, ის ელემენტარული რაღაცები ვასწავლეთ ბავშვებს. USAID-ის პროგრამაშია ჩვენი სკოლა ჩართული. პროექტში გავიმარჯვეთ. პროექტის სახელწოდება იყო ხელოვნება უსაზღვროა. მადლობა ჭარისწყალი ჯორჯიას დაინტერესდა ჩვენი ბავშვების პროექტით და მივიღეთ დაფინანსება და შედეგმა მოლოდინს გადააჭარბა ნამდვილად.